დემოკრატიის ინსტიტუტისა და კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივით ეკომიგრაციის საკითხებთან დაკავშირებით ქუთაისში ორდღიანი სამუშაო შეხვედრები გაიმართა. შეხვედრების დროს ეკომიგრაციის კუთხით საქართველოში არსებული მდგომარეობა, ეკომიგრანტთა აღრიცხვისა და სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამის ახალი რეგულაციები და ეკომიგრაციის სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრის მიზნით მომზადებული კონცეფციის საკითხები განიხილეს. შეხვედრა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან გადაადგილებულ პირთა, განსახლებისა და ლტოლთა სამინისტროს ყველა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ესწრებოდა. ეკომიგრაციის პროცესებთან დაკავშირებული საკითხები მნიშვნელოვანია, რადგან საქართველო ბუნებრივი კატასტროფების სიხშირის მაღალი მაჩვენებლით ხასიათდება. ერთად ვსჯელობთ იმ არსებულ პრობლემებზე, რაც უკავშირდება ეკომიგრაციას, სტიქიას, პრევენციას და იმ გამოწვევებს, რაც მომავალში შეიძლება დღის ეს რიგში დადგეს ამ საკითხის რეგულირებიდან გამომდინარე. ერთ-ერთი პირველი მთავრესი ეს არის აუცილებლად გასახლებას დაქვემდებარებული ოჯახების დაკმაყოფილება. სახელმწიფო ბიუჯეტი გვესმის, რომ ვერ წვდება ყველა პრობლემას ერთდროულად. ამიტომ მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში არის პირველი ეტაპის, რა თქმა უნდა, აუცილებლად გასასახლებელი ოჯახების დაკმაყოფილება და მეორე მთავრის თემა, ჩვენ რაზეც ვსჯელობთ, ეს არის პრევენცია. ის მექანიზმები, იმდენად ყველა თან ხვდებით, რომ პრევენცია გაცილებით უფრო იაფი დაუჯდება სახელმწიფოს, ვიდრე საერთოდ არაფერი არ გააკეთო და შემდგომ დაზარალებული ოჯახების, ასე ვთქვათ, მათ დაკმაყოფილება. გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებით, ბოლო წლებში სტიქიების მასშტაბები მკვეთრად გაიზარდა, რაც შესაბამისად ეკომიგრანტების რაოდენობის ზრდაზე აისახა. საქართველოში 11000-ზე მეტი ოჯახი ბუნებრივი კატასტროფების რისკის ქვეშ ცხოვრობს. ამ წუთში ჩვენ აღრიცხული ვყავს 1400 ოჯახი, საიდანაც პირველი მეორე კატეგორია არის 380 ოჯახამდე და ნარჩენი არის კატეგორია, რომელიც ცოტა ისეთი ზოგი დაზიანებებია, მაგრამ თუ იმასაც გლეხმა ხელი არ შეაშველა, ხვალი სახლი უკვე აღარ იქნება. არადა მთა არის და ძალიან მძიმე სიტუაციაა. დღევანდელი შეკრება საკმაოდ კარგია იმისთვის, რომ ეგებ ერთიანი სისტემა ჩამოყალიბდეს, რომ მთაში გავაჩეროთ ის ხალხი და ხელი შეუწყოთ საკუთარი საცხოვრებელი სახლი აღადგინოს და იცხოვროს და ის, ვინც გასასვლელია, იმასაც ნორმალურ პირობებში შეექნას. ეკომიგრანტები საქართველოში საზოგადოების ყველაზე ღარიბ სეგმენტს წარმოადგენენ. მათი დახმარების თანხები ადრე მიზერული იყო. ბოლო წლებში ეკომიგრანტთა პრობლემის აღმოსაფხველად დაფინანსება გაიზარდა. 2009 წლიდან 2013 წლამდე ფაქტიურად არაფერი არ კეთდებოდა ამ კუთხით, იმიტომ რომ უბრალოდ დაფინანსება არ არსებობდა და პრობლემები დაგროვდა სამწუხაროდ. გასულ წლებთან შედარებით, ანუ 2013 წელს იყო 600000, 2014 წელს 700000, 2015-ში 1.8 მილიონი და წელს გვექნება 3 მილიონი. ანუ ზრდისკენ მივდივართ. სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული და გადაადგილებას დაქვემდებარებული ოჯახების პრობლემების აღმოფხვრასთან ერთად სახელმწიფო ახლა პრევენციისა და უბედური შემთხვევების თავიდან აცილების თემაზეც მუშაობს.